Ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი. ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკა. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკა. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ირმა ებრალიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ქართული კრედიტი. ქართული კრედიტი გთავაზობთ აქციას ბიზნესესხებზე. თვეში რეალური 1.4%-დან. სამომხმარებლო სესხებს რემონტისთვის ან გათბობის სისტემებისთვის. დაგროსესხებს შეღავათიანი პირობებით. სწრაფ განვადებებს 0%-დან 15 წუთში. ეწვიეთ ჩვენს ნებისმიერ ფილიალს თბილისში, საბურთალოზე, დიდუბეში, გლდანში, სამგორსა და ვარკეთილში ან რუსთავის ფილიალს. დაგვიკავშირდი ტელეფონზე 229-31-11. ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეებით ეთერში ეკონომიკის სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს დილამშვიდობის. რამდენიმე საათში პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდება, რა საკითხებზე აპირებენ ბიზნესმენები. ესაუბრონ მთავრობის ხელმძღვანელს და ვინ არის აღნიშნული შეხვედრის ინიციატორი. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ ბიზნეს ასოციაციის საბაჟო საგადასახადო კომიტეტის თავმჯდომარეს, ამავე დროს კომპანია ბიდიოს პარტნიორს ზურაბ ლალაზაშვილს. ზურა, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ზურა, საინტერესოა, ვისი ინიციატივით დაიგეგმა ეს შეხვედრა? ეს საინტერესოა იმდენად, რამდენად ეს არის პირველი შეხვედრა, თუ არ ხდები ბიზნესმენებთან მას შემდეგ, რაც საქართველოს ახალი პრემიერ-მინისტრი ყავს, და რა საკითხების დაყენებას აპირებთ დღევანდელ შეხვედრას? თვითონ შეხვედრა არის დაგეგმილი პრემიერ-მინისტრის ინიციატივით, ის ხდება ბიზნესმენებს. ჩვენ პირველ რიგში გვაინტერესებს, რომ პრემიერ-მინისტრთან მოვისმინოთ ბიზნესის საინტერესო ინფორმაცია, ყველით რომ იქნება ახალი ინიციატივები, გარკვეული ხედვა ეკონომიკური მიმართულებით, ხოლო ჩვენის მხრივ ჩვენ ვფიქრობთ გარკვეული საკითხების დაყენებას, რომელიც ჩვენი აზრით ბიზნესის განვითარებას შეუწყობს ხელს. ანუ მსგავსი შეხვედრები არ არის დაუშვათ ახალი. ეს იყო დაუშვათ პრაქტიკა, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო ბიძნე ივანიშვილი და შეხვედრები ხდებოდა ბიზნესმენებთან. მე მაინტერესებს ეს იყო შეხვედრა შეხვედრისთვის, თუ რაიმე კონკრეტული შედეგი დგებოდა ამ შეხვედრების დასრულების შემდეგ. თუ გაიხსენებთ რაიმე კონკრეტულ მაგალითს თუნდაც. ის როგორ არის წინა შეხვედრები პრაქტიკულად, რომელიც წინა პრემიერთან მიმდინარეობდა, ეს იყო პრაქტიკულად გაცნობიტი ხასიათის ორი შეხვედრა ესეთი, როდესაც პირველი შეხვედრა იყო წმინდანის გაცნობიტი ხასიათის, რომელიც პრემიერა დანიშვინდა რამოდიმე დღეში მოხდა, ხოლო შემდგომი შეხვედრა იყო უკვე კონკრეტული ინიციატივების დაყენება მოხდა. სინახლე გითხრათ, იქ ანუ არ მონაწილეობდა ერთი რომელიმე ორგანიზაცია, რომ ეს თავმოყრილი ყოფილიყო კითხვები და საკითხების გადაწყვეტის შესახებ ქონდეს ეს ინფორმაცია, თუმცა მრავალ ბიზნესმენს ჰქონდა აზრის გამოცდის საშუალება. მე ამ ეტაპზე ეხლა ზუსტად ვერ ვიხსენებ და შეიძლება ვწდები რაიმე კონკრეტულ გადაწყვეტილებას, რაც მოყვა ამ შეხვედრებს. თუმცა ერთი იყო მთავარი, რომ ბიზნესმენები თავის გულისწყრილი გამოეთქვა, თავის ხედვები გამოეთქვა და მიიღოთ ასე თავრობისგან საპასუხო მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით. თქვენ გუშინ შეხვდით ასევე ფინანსთან მინის ბიზნესმენები, იყო საუბარი საბანკო სექტორზე, ასე შემდეგ ბიზნესის მდგომარეობაზე, რაც გამოვიდა ყოველ შემთხვევაში ამ შეხვედრიდან ინფორმაცია, რომ 2013 წელი შეფასდა როგორც ბიზნესისთვის პასიური წელი. ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას და ფიქრობთ თუ არა გაიზიარებთ თორემ თავრობის ოპტიმიზმი, რომ 2014 წელი უფრო გამოცოცხლების წელი იქნება? 2013 გეთანხმებით, რომ იყო პასიური წელი, არ იყო ისეთი ბიზნეს აქტივობა, რაც სასურველია. მოგოცები იყო რამოდენიმე თვე გამოცოცხლება, ნოემბერ-დეკემბერზეა ძირითად საუბარი, რაღაც აქტივობა იგრძნობოდა და ბიზნეს ქონა გარკვეული ზრდა. ამას ხელი შეუწყო გარკვეულწილად იმათაც, რომ თავრობის ხარჯები გაიზარდა, მათ შორის ინფრასტრუქტურ პროექტებში. და შეიძლება 2014 წელს აქ ჩვენი მოლოდინი არის ის, რომ თავრობა ეკონომიკური მიმართულებით უფრო მეტ რეფორმას განახორციელებს, რაც თავისთავად განაპირობებს ეკონომიკურ ზრდას. ანუ ზოგადად ველით, რომ 2014 უნდა იყოს უკეთესი ვიდრე 2013-ია, რადგანაც პრინციპში ისევ ისეთ მდგომარეობაში შენარჩუნება ძალიან დიდ პრობლემას შექმნის ეკონომიკას, ბიუჯეტს, ასე ბიზნესმენებს ზოგადად. და ზურა, ბოლო საკითხი, ანუ ყველაზე აქტუალური ამ ბოლო პერიოდის გახლავთ ეს საგადასახადო ინფორმაციაზე წვდომა, ანუ არეალი ფართოვდება, კანონპროექტი არის შესული პარლამენტში, აქ მოსაზრებები როგორც ცნობილია მთავრობაში ორად იყოფა, პრემიერ-მინისტრი აცხადებს ერთს და ფინანსთან მინისტრი მეორეს. ან აპირებთ თორა ამ თემის დაყენებას და თქვენი პოზიციის დაფიქსირებას, რომ წვდომა ამ ინფორმაციაზე არ იყოს ყოველთვის შესაძლებელი? იქნება თუ არა ეს ერთ-ერთი საკითხი, რომელზედაც ისაუბრებთ? როგორ არის ჩვენ ახლა განსხვავებული მოსაზრებები მოვისმენთ ამასთან დაკავშირებით და საინტერესო იქნება ზუსტი ფორმულირება, როგორ იქნება ეს კანონში ასახული. ზოგადად ჩემი პოზიცია არის ის, რომ რაც ნაკლებ სამთავრობო სტრუქტურას ექნება უშუალოდ წვდომა ბიზნეს ინფორმაციაზე, მით უკეთესია ბიზნესისთვის.
ხოლო იმ შემთხვევაში თუ ეს გამოწეული რაიმე ტიპის აუცილებლობით, ამ შემთხვევაში ნიყოს კაცრად გაწერილი, რა შემთხვევაშია რომ სამთავრობო სტრუქტურას ინფორმაციას დომა, რა ინფორმაციის მიღება შეუძლია და ასევე ის რომ მის მიერ მიღებული ინფორმაცია გასაჯაროებას არ ექვემდებარებოდეს ან სხვა სტრუქტურებისთვის გადაცემას თუ გასამხარებლად. და საერთოდ ასეთი ალბათ ბიზნესმენების პოზიცია. და ბოლო კითხვა მექნება თქვენ ასევე გუშინ შეხვდით ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ხელმძღვანელობას და იქ ითქვა რომ გარკვეული შეთანხმება შედგა ბიზნეს ასოციაციასა და ბანკ შორის. თუ შეგიძლია რომ დაგვიკონკრეტოთ რა შეთანხმებაზეა საუბარი? ეს შეხვედრა ნამდვილად შეხვდა, შეხვდით ბატონ ოლივიე დეკამს. შეხვედრა იყო საკმაოდ საინტერესო, შემიძლია ვთქვა პირდაპირ. აქ მოხდა ძირითადად ბიზნეს ასოციაციის მიერ ჩამოყალიბებული ეკონომიკური ხედვის გაცნობა. მისთვის იყო სხვა საკითხებიც იყო დაყენებული სხვადასხვა წრიულში. ჩვენ შევთანხმდით რომ მომავალში შევინარჩუნებთ ურთიერთობას, რაც გვაქვს, იქნება აზრების ურთიერთდაცვა. შესაძლებელია ჩვენ შევთანხმდეთ ასე გარკვეული ტიპის ფორმატზე თანამშრომლობის, როდესაც ჩართ სადაც შეიძლება ჩვენი სიბიზარი იქნება მთავრობა თუ ბიზნესის წარმომადგენლები იყვნენ რაღაცნაირად ჩართული, რომ მოხდეს ერთიანი ხედვის განხორციელება ეკონომიკური მიმართულებით. ასე რომ ველით უკვე შემდეგ ნაბიჯებს და იმედია რომ ეს იქნება, ეს წარადგება ქვეყანას და ზოგადად ბიზნესს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და უფრო მეტ ინფორმაციას ალბათ დღევანდელი შეხვედრის დასრულების შემდეგ მივიღებთ. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას, შეგახსენებთ რომ რადიო იმედის ეთერში ბიზნეს ასოციაციის საბაჟო საგადასახადო კომიტეტის თავმჯდომარე კომპანია ბიდიოს პარტნიორი ზურაბ ლალაზაშვილი საუბრობდა მასშასე შეხვედრა დღეს 14 საათზე სასტუმრო რედისონშია დაგეგმილი მთავრობის ხელმძღვანელი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ხდება. ამ დროისთვის კი სულ ეს იყო ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეები, ჩვენ უკვე პირდაპირ ეთერს უბრუნდებით 16 საათზე და 15 ზე მე ტრადიციულად შემოსავლიან და წარმატებულ დღეს გისურვებ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკის თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად.